რას გვთავაზობს ოქტომბერი? მოდი შევეგებოთ ოქტომბერსაც და ვნახოთ, რისი მთქმელია ჩვენთვის. სხვათა შორის განსაკუთრებული თვეა ოქტომბერი, თავისი ხვავით, ბარაქით, ზამთრის წინა პერიოდი და აქაც ეგ გვაქვს ზუსტად მოცემულობაში. ფინანსური კეთილდღეობა არის პირველი, რაც თვალში მხვდება. გიხაროდეთ, ოქტომბერი ნამდვილად მნიშვნელოვან ფინანსურ მხარეს გთავაზობთ. დიდი შენაძენები, როგორიც არის ბინა, მანქანა, გასაღები გაქვთ ხალხნო, გასაღები. საოცნებო გასაღების ხელში ჭერა. ოქტომბერი რაღაც ისეთს დაიწყებს თქვენს ცხოვრებაში, რაც სულ გინდოდათ. დამატებითი წყაროების გაჩენა. დახარჯული ფულიც კი უკან დაგიბრუნდებათ თავის დროზე. ფინანსები იმდენად დაგაწინაურებთ, რამდენადაც ეს აუცილებელი იქნება თქვენთვის. შორი მანძილი, გადაადგილება ასევე აქტუალურია. რაც ასევე თავის სიტყვას იტყვის თქვენთვის სამომავლო ხედვებში. ოღონდ ეს მოგზაურობა არაა, უფრო საქმიანი გზა, რომელზეც ფეხს შედგავთ. ხელსაყრელი წინადადებები, კარიერულადაც საშუალებას მოგცემთ ნაბიჯები გადადგათ საკუთარ კარიერაში იმისთვის, რომ ერთი და იგივე საქმე არ აკეთოთ 20 წელი. ცვლილებების წინაშე დადგებით და ამ მხრივ, რა თქმა უნდა, თქვენთვის ეს სასარგებლოდ. ენერგოტონუსი მაღალია, რაც ჯანმრთელობის ნორმალურ მაჩვენებელს დაგიტოვებთ. პირადშიც გაქვთ სიახლეები, ძალიან ბევრი თქვენთაგანი ახალ ურთიერთობას დაიწყებთ და სწორიც იქნება. არც პირადში არ არის სასურველი წარსული მარწუხებით ცხოვრება. ყოველ შემთხვევაში ცდად ნამდვილად ღირს. ახალი ურთიერთობა ახალ ადამიანთან. მომწონს მე ოქტომბრის ენერგიები მართლა დოლათიანი თვეა მიზნების მისაღწევად. თქვენ გექნებათ ხელში ყველაფერი ის, რაც გჭირდებათ. მთავარი არის ეს. წარმატებები, პირადი კითხვები WhatsApp-ზე 5 5 7 16 73 53. ძალიან გთხოვთ, ნომირეკავთ, უბრალოდ მომწერეთ და გიპასუხებთ.